გამარჯობათ, მეცხრე კლასელებო, ვაგრძელებთ ჩვენს გაკვეთილებს საქართველოს ისტორიაში. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ვახტანგ გორგასლის მოღვაწეობაზე, მაგრამ სანამ ვახტანგ გორგასალზე უშუალოდ დავიწყებდით საუბარს, აუცილებლად უნდა ერთი-ორი სიტყვით ვახსენოთ ის პერიოდი, როცა ვახტანგი გამეფდებოდა, რა სიტუაციაა ქართლში. მოგეხსენებათ, ქრისტიანობის გავრცელების შემდეგ დაპირისპირება ქართლსა და ირანს შორის უფრო დაიწყება. დაძაბულია ურთიერთობა ასევე რომსა და სპარსეთ შორის და მუდმივად ხდება მათ შორის დაპირისპირების, ასე ვთქვათ, ობიექტი სამხრეთ კავკასია და მათ შორის, რა თქმა უნდა, საქართველო. 428 წელს ირანი გააუქმებს მეფობას სომხეთში და მათ აქვს სურვილი, რომ ეს გააკეთოს, რა თქმა უნდა, ქართლშიც. ამიტომ ცდილობს ქართლის დიდაზნაურების გადაბირებას და მათ შორის ერთი გახლდათ სწორედ ვარსკიმ პიტიახში, რომელმაც კვლავ მიიღო ეახლა მეფეს, მიიღო ასე ვთქვათ, მაზდიანობა, იგივე ცეცხლსაყვანისმცემლობა, იგივე ზოროასტერიზმი და ამით დაუპირისპირდა იგი თავისთავად სამეფო ხელისუფლებას ქართლის. ეხლა მე თქვენ დაფაზე დაგიწერეთ ფარსმანი, მირდატი და ვარან ხოსრო ტანგი, უკაცრავად აქ უნდა იყოს ვარანი. ვარან ხოსრო ტანგი. ფარსმანი გახლდათ ქართლის მეფე. ფარსმანის გარდაცვალების შემდეგ ტახტზე ადის ქართლის მეფის მისი ძმისშვილი მირდატი. სწორედ მირდატის ძე გახლავთ ვახტანგ გორგასალი. ანუ როგორც ხედავთ, სამეფო პირდაპირი შტოს წარმომადგენელი არ გახლავთ ვახტანგ გორგასალი, სამეფო ოჯახის წარმომადგენელი არის, მაგრამ პირდაპირი შტო არ გახლავთ მირდატის ძე. მირდატი ტახტზე ავიდა სწორედ ჰორმიზ მესამის მეფობის პერიოდში და თქვენ ხედავთ აქ თარიღებს 457-459 წლებში. ჰორმიზდი ვახტანგი ბავშვობა მირდატი გარდაიცვალა გაურკვეველ ვითარებაში, გარდაიცვალა 459 წელს და ამ დროს დარჩა ცირეწლოვანი შვილი ვარან ხოსრო ტანგი. ეს გახლავთ სპარსული სახელი სწორედ ჩვენი ვახტანგ გორგასლისა. რატომ ერქვა მას ეს სპარსული სახელი? მირდატმა ცოლად მოიყვანა რანის პიტიახშის, ამის სპასალო არის, ასე ვთქვათ, სპასპეტის, ირანის სპასპეტის ბარაზბოდის ასული მირანდუხტი ცოლად. და სწორედ მირანდუხტის საპატივცემულოდ დაარქვა მას ვარან ხოსრო ტანგი. შეამოკლეთ ახლა და მივიღებთ ვახტანგს. ახლა რაც შეეხება საგდოხტე, მინდა გითხრათ, რომ სამი შვილი ყავდა ვახტანგი, შემდეგ მოდიოდა კიდევ ორი ქალიშვილი, შუშანა და მირანდუხტი და დარჩა გაურკვეველ ვითარებაში მეუღლის გარდაცვალების შემდეგ. ამიტომ მან სასწრაფოდ მიმართა დასახმარებლად თავის მამას, რომელიც უკვე აღარ იყო დიდი სპასპეტი ირანის, მაგრამ მისი ძმა ვარაზბაქარი გახდა სპასპეტი და რა თქმა უნდა ჰორმიზი დაეხმარება მას, რომ ვახტანგ გორგასალი აღიარონ შემდეგში გორგასალი ქართლის მეფეთ, მაგრამ მის სრულწლოვანებამდე ტახტს განაგებდა დედამისი საგდუხტი. ეხლა რაც შეეხება ბავშვობა, მინდა გითხრათ, რომ საგდუხტი იყო საოცრად განათლებული და ძალიან ჭკვიანი კეთილგონიერი ქალბატონი დედოფალი. სწორედ მისთვის იგი მოინათლა ქრისტიანად და სწორედ მისთვის პირველად ითარგმნა ქართულად სახარება საქართველოში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. ეხლა რაც შეეხება გარდაცვალების შემდეგ ვახტანგ გორგასალი, ვახტანგი დედასთან ერთად, რა თქმა უნდა, სწავლობს და იწვრთნება სამეფო ხელისუფლებაში და 10 წლის იყო ვახტანგი, როდესაც ოსმა მეკობრეებმა მისი და მირანდუხი კასპიდან მოიტაცეს, კასპის ციხიდან. ვახტანგი 15 წლის ასაკში ადის ტახტზე და პირველი რასაც აკეთებს, ჰორმიზდის დახმარებით, ხვათაშორის ბიძამისი მოდის უზარმაზარი ჯარით, სპარსეთის ჯარით. ისინი ადიან დარიალის ხეობით, იმორჩილებენ ოსებს, იქ აშენებს გოდოლ ციხე. გოდოლსა ჩვენ რო ვამბობ დარიალის კარი შექმნა, ხა კარი კერჩა მოუკიდია, გოდოლი გახლავთ და ეს დარიალი სწორედ ვახტანგ გორგასლის დამსახურება გახლავთ. დარიალი ბავშვებო ოსური სიტყვაა და ნიშნავს დარ ი ალან, ანუ უკან და წამოვიდეთ ალანთა კარი, დარი ნიშნავს კარს, ანუ კარი ალანთა, ალან ოსთა კარი.
რაც ეხება იქიდან გადაჭრის დასავლეთ საქართველოში, დაიპყრობს ეგრის, დაიპყრობს სვანეთს, ჩამოდის და იპყრობს ჰერეთს, ეხმარება მას ბიძამისი. ჰორმიზდი ძალიან კმაყოფილია ვახტანგის ასეთი აქტიურობით, პოლიტიკური აქტიურობით და მას მიეთხოვებს საკუთარ ქალიშვილს ბალანდუხს ცოლად. აი სწორედ ბალანდუხთან შეეძინება მას შემდეგ მემკვიდრე დაჩი. ვახტანგი ბრუნდება მცხეთაში და ამ დროს ქართლის ეპისკოპოსი, მთავარ ეპისკოპოსი ბავშვობო გახლავთ, მიქაელი, რომელიც აღმოჩნდა, რომ ქადაგებდა არა მონოფიზიტობას, არამედ ქადაგებდა დიოფიზიტობას, რაც იმ დროს იყო ახალი. რას ნიშნავს ეხლა მონოფიზიტობა? ნიშნავს ერთი ბუნება, ღმერთის რო ღმერთი დაიბადა როგორც ღმერთი ქრისტე და ცაში ამაღლდა როგორც ღმერთი, ხოლო დიოფიზიტობა ამბობდა, რომ ის დაიბადა როგორც ღმერთი, ჩაისახა როგორც ღმერთი, დაიბადა როგორც ადამიანი, ცხოვრობდა, ეწამა როგორც ადამიანი და ცაში ამაღლდა როგორც ღმერთი. ანუ მისი ორი ბუნება, ადამიანური და ღვთიური ბუნება. ეს იმხანად ჯერ კიდევ არ იყო გამყარებული სხვადასხვა საეკლესიო, მსოფლიო საეკლესიო ნებები და ამიტომაც პერმანენტულად უგზავნიდა დედამისის შეტყობინებას, რომ ეს მიქაელი რაღაცა სხვანაირად ქადაგებს. გარდა ამისა, როგორც ჩანს, იგი იყო მეგუდრუცე. მეგუდრუცე რას ნიშნავს? გუდრუცი ბავშვობა არის ყულაბა, სადაც გროვდება ეკლესიის ფული ან მონასტრის ფული და ის როგორც ჩანს აქედან დიდრდებოდა, რაც ყველაზე ძალიან არ მოეწონა ვახტანგს. ამიტომ როცა ჩამოდის, იგი გადაწყვეტს, რომ იგი გადააყენოს. თქვენიცით ახლა ეს ამბავი, რომ ამოკრა ჭვინტი ფეხსაცმლის და კვილი მოტეხა და ვახტანგმა გააგზავნა ეს საეკლესიო კრებაზე, სადაც 12 ქართველი ეპისკოპოსი ესწრებოდა, ქორუმი იყო ფაქტობრივად და აქ გადაწყდა, რომ ავტოკეფალიის საკითხი დააყენა ვახტანგმა პირველ რიგში და მეორე საკითხი გახლდათ მიქაელი, რომელმაც ღმერთის მიერ დასმული მონარქი შეურაცხო, გადაეყენებინათ. მიქაელი დასაჯეს მართლაც და იგი გაუშვეს უდაბნოში ჩვეულებრივ ბერად, ხოლო მის მაგივრად გამოაგზავნეს უკვე კათალიკოსის ტიტულით პეტრე. ამის შემდეგ მინდა გითხრათ, რომ გაიშალა საეკლესიო მშენებლობები და 20 როც დახვდა ვახტანგს დაახლოებით 6-ამდე, 6-7 საეპისკოპოსო იყო, როდესაც იგი გახდა მეფე და მის გარდაცვალებამდე უკვე 20 საეპისკოპოსო გახლავდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი 20 ეპისკოპოსი, ეს არის მთელი სინოდი და უფრო მეტიც. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა გახლდათ სწორედ ავტოკეფალიის რეფორმა, საეკლესიო რეფორმა. რაც შეეხება შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბავშვობო სამხედრო რეფორმა. მან შემოიტანა ასეთი წყობა, თოროსნები. თოროსნები იყვნენ კარგად შეიარაღებული მხედრები, რომელიც ყოველთვის იდგნენ წინა პლანზე ბრძოლის დროს. მათ მოყვებოდათ შემდეგ კარგად შეიარაღებული ქვეითნი. ქვეითნის შემდეგ მოდიოდა სამეფო ლაშქარი მოსახლეობიდან, ქუძე კაც რომ იწევდნენ და მხოლოდ ამის შემდეგ იდგა მეფის გვარდია. ესეც ცხენოსნები კარგად შეიარაღებული და სადაც შეხედავდა მეფე, რომ გაჭირდა საქმე ბრძოლა, სწორედ იქ ჩდებოდა თავისი გვარდიით. ასე რომ ეს რეფორმაც ძალიან მნიშვნელოვანი გახდათ მისი წარმატებებისათვის. რაც შეეხება ძალიან საინტერესო გახლდათ ვახტანგთან ვახტანგის აღმშენებლობის საკითხი. მე გითხარით, რომ ჰერეთი შემოიერთა, შემდგომში კახეთ-ჰერეთის სამთავრო შეიქმნა, შემოიერთა ეგრისი, აღადგინა ციხე-გოდი და შემდეგ კვლავ ბიზანტიელებს დაუბრუნდა, ის მართალია, ბატონო ჩემო სვანეთი და ეს კლარჯეთის ტერიტორია. ამიტომაც აქ საჭირო გახადა, რომ აეშენებინა ის ციხეები, სადაც იდგებოდა გარნიზონები, მისი გარნიზონები, მისი მომხრე გარნიზონები და დაიცავდა ამ ტერიტორიას სპარსელების შემოსებისაგან. ამიტომაც მან ააშენა ხორნაბუჯი, არტანუჯი, ბატონო ჩემო ციხესიმაგრეები, ციხე ქალაქები შემდგომში უჯარმა და ჭერემი. აი ეს ციხეები, რომლებიც წარმოადგენენ დღესაც ისტორიულ ძეგლებს საქართველოში. კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი გახლდათ ის, რომ ლეგენდა იცით თქვენ, რომ აუფრინდა ხოხობი, ჩავარდა ცხელწყალში და ასე შემდეგ. მართლაც ნადირობის დროს მან ნახა, რომ აქ იყო არაჩვეულებრივი სტრატეგიული ადგილი. ეს იყო მტკვრის ხეობა, რომელიც იფარებოდა ტყიანი და მთის მთით და აქ შეიძლებოდა მართლაც ქალაქის აშენება, რომელსაც ექნებოდა უკვე ორი, ასე ვთქვათ, ბუნებრივად დაცული საზღვარი, მთა და მდინარე. Ну, ხა ეს ლეგენდაა, რა თქმა უნდა, წყალში რო ჩაუვარდა, მაგრამ თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ
რომ თბილისის ტერიტორიაზე ჯერ კიდევ ქვის ხანის არქეოლოგიური ძეგლები აღმოჩენილი და რაც თავარია ბავშვებო მე-4 საუკუნის 60-იან წლებში აქ უკვე ზის პიტიახში სპარსელებს ეს ტერიტორია დაპყრობილი აქ და ზის პიტიახში ანუ პიტიახში რომ იჯდეს საჭირო აქ იყოს სულ პატარა ციხე მაინც სადაც თავისი გარნიზონით იქნება და გააკონტროლებს აი ამ მტკვრის ხეობას მცხეთიდან შემოსასვლელს ამიტომ ესეც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია და მან ბრძანა რომ აქ უნდა აშენებულიყო დიდი ციხე ქალაქი, რომელსაც ექნებოდა სავაჭრო სტრატეგიული დანიშნულება და ექნებოდა სახელმწიფოს ცენტრი თავისი ადგილმდებარობიდან გამომდინარე. მან ვერ მოასწრო თავისი ცოცხლეში და ესეც ძალიან კარგად იცით, რომ დაჩი მისმა ვაჟმა დაასრულა მამის ანდერძი და თბილისი გახდა დაჩის დროს დედაქალაქი და არა ვახტანგ გორგასლის დროს. ბავშვებო, ახლა მე თქვენ აქ დაგიწერეთ ციფრები, ალბათ ფიქრობთ რა ციფრებია ეს. მე მინდა ჩვენ გამოვიანგარიშოთ ვახტანგ გორგასლის გარდაცვალების დროს რამდენი წლის იყო, როდის დაიბადა და როდის გამეფდა. ამისათვის ჩვენ გვაქვს ძალიან კარგად ნაცნობი ერთი თარიღი. ეს გახლავთ 459 წელი, როდესაც იგი გახდა 7 წლის მამის გარდაცვალების შემდეგ. ეხლა 459 წელს რომ გამოვაკლოთ 7, რა გვჩება 452 წელი. ესე იგი დაბადებულა 452 წელს. თუ გამეფდა 15 წლის, ეხლა მიუმატეთ 459-ს, რომ 8 წელი, ხო? რაცაც მივიღებთ, ესე იგი იმ წელს გამეფებულა. საურჭოფოა ეს, არ გვაქვს ზუსტი თარიღი, როდის ადის იგი ტახტზე და ამიტომაც მხოლოდ ამ ალგორითმით შეგვიძლია ამისი გამოანგარიშება. და გარდაიცვალა 502 წელს სამგორის ველზე ბრძოლის დროს და რამდენი წელი იქნებოდა? ახლა 502-ს გამოვაკლებთ 452-ს და მივიღებთ 60. ანუ ვახტანგ გორგასალი გარდაცვლილა 60 წლის ასაკში, დაკრძალულია სვეტი ცხოველში, მის მერვე აგებულ ქვის ტაძარში. აქვე მინდა ბავშვებო გითხრათ, რომ სვეტი ცხოველში ვინც ყოფილხართ, აუცილებლად მინდა იცოდეთ, რომ ვახტანგ გორგასლის მიერ აშენებული სვეტი ცხოველი არ დანგრეულა, დგას. გიორგი პირველის დროს აშენებული სვეტი ცხოველი, ეს არის პერანგი ჩააცვეს გარშემო, შემოარტყეს დიდი კედლები, სვეტებით გაადიდეს, იმიტომ რომ მრევლი გაიზარდა. ვახტანგ გორგასლის მიერ აშენებული ეკლესია ისევ დგას, სადაც იგი არის დაკრძალული. ეხლა რაც შეეხება ბავშვებო ვახტანგ გორგასალთან დაკავშირებით, კიდევ ძალიან ჩქარობდა, ძალიან ბევრი რამის თქმა მინდა ბავშვებო, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის დაუპირისპირდა შემდგომში პეროს, იმიტომ რომ პეროსმა მოკლა თავისი ძმა ჰორმიზდი და იგი ადის წაღზე 459 წელს, ორჯერ ჰქონდა მასთან დაპირისპირება 482 წელს, როცა ვარსკენი მოკლა და შემოიყვანა გარდაბნის ველზე და მოხდა სომეხ ნახარარებთან ერთად მის წინააღმდეგ ბრძოლა, მეორეჯერ გახლავთ კიდევ 502 წელი, როდესაც სამგორში მოხდა უკვე ბრძოლა, მაგრამ აქ გაიმარჯვეს ქართველებმა, უბრალოდ ვახტანგ გორგასალი დაიჭრა და როგორც მისი მემატიანე წერს, მინდა კიდე წაგიკითხოთ ეს ფრაზა, ჯუანშერი როგორც წერს, სპარსმან ვინმე მსცა ის არის მკერცა ვახტანგსა, ანუ ვახტანგისასა, ანუ ისრით მოუკლავს ვინმე სპარს. თქვენ ხშირად გესმით ხოლმე ასეთი მითი, რომ ვახტანგს მოარტყეს იღლიაში, რომ რადგან ჯაჭვს პერანგი ქონდა გარღვეული. ახლა როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ წარმოგიდგენიათ, გულის მხარეს მოხდა ის არის, ვახტანგს გულის მხარეს მარცაცი არ იყო, ანუ მარცხენა მხარეს არ ქონდა ხმალი, ხო? იბძოდა მარჯვენა ხელით. ანუ მარცხენა ხელი რაღაცა გარკვეულ პერიოდში ფარით შეეძლებოდა დაეფარა, მაშინ როდესაც მონასპარ ტოვებდა მას გარშემო ყავდა ყოველთვის ბრძოლის დროს. გარდა ამისა, ვახტანგი 2 მეტრი და 20 ბჭყალი იყო. წარმოვიდგინეთ, 2 მეტრი და 20 სანტიმეტრი. რამხელაც ხენზე უნდა მჯდარიყო ეს მთასავით კაცი და როგორ უნდა აი გათვალეთ თქვენ თვითონ, გამოთვალეთ ახლა ეს, როგორ შეიძლება რომ ვიღაცას ასე ვთქვათ მიპარვით ვერავინ ვერ ეს რო დაისას, როგორც ჩანს, რაღაცა მომენტი შეარჩია მოღალატე დაქირავებულმა სპარსმა და მას ესროლა, ის არის დაიჭრა მინდა გითხრათ, მაგრამ ეს ის არის მოწამლული და სასიკტულო აღმოჩნდა და უჯარმაში გარდაიცვალა. როგორც გითხარით, ვახტანგ გორგასლის შემდეგ დაჩი ადის ტახტზე, ვახტანგ გორგასლის სახელი უკუდავია სწორედ თბილისთან ასოცირდება და
მოგახსენებათ ის მიმინოც, რომელიც და შევარდენი, რომელიც ასე ვთქვათ, თითქოს ლეგენდის მიხედვით წყალში ჩავარდა, დღესაც თბილისის სიმბოლოს წარმოადგენს და თბილისის, ქალაქ თბილისის გერბზე გახლავთ გამოსახული. ასე რომ დანარჩენი წაიკითხეთ წიგნში. მე მინდოდა ზოგადი მიმოხილვა ვახტანგთან დაკავშირებით და მივსულიყავით, საიდან მოვიდა ვახტანგი, რამდენი წელს გარდაიცვალა და როგორ. აი ეს მინდოდა თქვენთვის ამეხსნა. Თუ შევძელი, დიდი მადლობა მოსმენისათვის, გემშვიდობებით, შემდეგ შეხვედრამდე.